სემინარიაში ერთ-ერთმა ბრძენმა კაცმა მოგვიყვა ერთი იგავი რომაული ის არის, რომ რომში მონები აჯანყდნენ და თავადებმა უთხრეს, რომ დიდი სისხლის ზღვარიო და ამიტომ 20 კაცი თქვენგან, 20 ჩვენგანო, წავიდეთო, ვიჩქუფოთო და ვინც მოიგებსო იმან მართოსო. ხო და ოღონდ არაფერი არ წავიღოთო, ხელით ვიჩქუფოთო და წავიდნენ. ხო და მონები უგებენ და თავადს გაახსენდა ეს მონას რო ცემდნენ მათრახით. ის მათრახი ქონდა ცხენის უნაგირში ჩარჩობილი და ეს გაახსენდა და ამოიღო და აი მონები უგებენ ზედა ურტყამენ რაღაცა და ეს მათრახი დაატყრა ტყლაშუნა ესე და აბა შეჩერდითო და ყველა მონა გაიყინა. ეს მათრახის ხმა რო გაიგო, გაიყინა ყველა მონა და მოუგეს. ამ ახალგაზრდებს ის მათრახის ხმა არ ესმით. არ გაუგიათ, გესმით, ისინი თავისუფლები არიან, თავისუფლებაში დაბადებული. ჩვენს თაობას ესმის, ჩვენს თაობას ეშინია. ჩვენ მაინც გვაქვს ის საბჭოთა კავშირშია შექმნილი ის ნაკაჩეს რო იყო ხარისხის მაჩვენებელი. აი ეს მე ჩემს თავში ბევრჯერ აღმომიჩენია, რომ მაქვს ეს, მეც მაქვს და იმას გაზევდებ. არ მივყვები მაგას. ამ ახალგაზრდების თვალით უყურებ, იმიტომ ესენი თავისუფალი თაობაა.